ვიდრე ჩვეულებრივი მოქალაქის. დავალდებულებენ შემდეგ და მოგიწოდებთ. იყო თუ აღრესად აქ. მოგიწოდებთ, რომ არავინ არ დაიზაროთ. მოგიწოდებთ, რომ ყველამ უაღრესი და საგანგებო მნიშვნელობა მიანიჭოთ იმას, რომ უნდა გამოხვიდეთ თქვენი სახლიდან, იბრძანდეთ საარჩევნო უბანში და შექმნათ ის მომავალი, რომელიც თქვენ მიგაჩნიათ, რომ არის სწორი. Ar შეიძლება ამ პროცესიდან გამოკნება. Ar შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ ეს მისი საქმე არ არის, რომ ეს ვიღაცა სხვას ევალება, რომ ეს რომელიმე პოლიტიკური ძალების საქმე უფრო არის, ვიდრე ჩვეულებრივი მოქალაქის. Სწორედ ეს არის დემოკრატია, როდესაც მოქალაქეები იღებენ ვალდებულებას, აკეთებენ არჩევანს და ავალდებულებენ შემდეგ უკვე პოლიტიკოსებს, პოლიტიკურ ძალებს, სახელმწიფო სტრუქტურებს ემსახურონ მათ ისე, როგორც მათ მიაჩნიათ საჭირო. ამიტომ მოგიწოდებთ, იყოთ უაღრესად აქტიურები, არ დაიზაროთ, აიღოთ ეს დიდი ერთდროულად პასუხისგებლობაც და ვალდებულებაც, გამოიყენოთ ეს შანსი და შექმნათ სწორი მომავალი ჩვენი ქვეყნის. Შექმნათ სწორი არჩევანი.